Hey, მოგესალმებით მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენ ბლოგს, რომელიც შეეხება საქართველოსი ჩამოსვას. ანუ მე ამერიკიდან მოვდივარ საქართველოში და რავი რა, და პატარა კლიპებიც იქნება ნეონელა ვიდეოში. პატარა კლიპებიც იქნება, ასე რომ იმხიარულეთ. ჩაო, ჩაო. ბაქოში და ესე იგი ახლა გადავდები საქართველოს თურქმენავში და წავალ ახლა საქართველოში, ასე რომ მაგარი იქნება. რავი რა. ასე რომ ნახოთ. ჩამოვედი, კარგად მიმზაურე. რავი, მაგრამ მომწონა. და ასევე ისა. რავი, იმედია მოგეწონათ ეს ვლოგი, პირველი ვლოგი იყო და ნახოთ აბა როგორ რენდერი იქნება და როგორ მოგეწონებათ რენდერი. ასევე ხო პატარა კლიპები შეიძლება იყოს ნუ დანახვიდებებით და იმედია მოგეწონათ ეს ყველაფერი. ეს პირველი ვლოგია და ასე. კარგად იყავით, თავა ყველას. ჩაო, ჩაო.